1937, 38 წლებში საბჭოთა რეპრესიების დროს დახვრეტილი ერთ-ერთი მოქალაქის ნეშტი ოჯახს გადაეცა. გადაწყვეტილება ბათუმის საქალაქო სასამართლოს დადგენილების საფუძველზე. აჭარაში აღმოჩენილ სამარხებთან დაკავშირებით შექმნილმა კომისიამ მიიღო. სასამართლოს 2023 წლის 13 ივნისის განჩინება ერთ-ერთი რეპრესირებულის 1937 წლის 27 დეკემბერს გარდაცვლილად აღიარებას ეხება. წინაპრის ნეშტი მისი დაკრძალვის მიზნით ოჯახს გადაეცა. ხელოჩაურის ტერიტორიაზე აღმოჩენილი ბოლშევიკური რეპრესიების დროს დახვრეტილი 180-მდე მოქალაქის ნეშტიდან ჯამში 3-ია იდენტიფიცირებული, პირველი 4 სამარხიდან ამოსვენებული. 150-მდე ნეშტი თბილისშია გადასვენებული და მიმდინარეობს ექსპერტიზა. მოქმედი წესების თანახმად უკვე მზად არის სასამართლო გადაწყვეტილება და ჩვენ განვაცხადეთ მზაობა, რა თქმა უნდა, ნეშტის ოჯახზე გადაცემის შემდგომი დაკრძალვის მიზნით შესახებ. კომისიის ყველა წევრმა დაუჭირა მას მხარი და აქვე აღნიშნა, რომ მეხუთე სამარხიდან 28 ნეშტიდან მხოლოდ ერთზე გვაქვს სასამართლო გადაწყვეტილება. იდენტიფიცირებულია კიდევ 2 ნეშტი, რომელიც პროცესშია, ჯერ კიდევ და გადაწყვეტილება არ აქვს. ვიტარდა 2021 წელს დნმ-ის ანალიზი ჩემს შვილებს აუღეს, ქალბაზი ყავს, კიშინოვში ჩააკითხა ჩემ მულს, ცოცხალია რეპრესირებული ოჯახის წევრი ერთ-ერთი, მეუღლემ ჩემმა რა თქმა უნდა ვერ მოესწრო, რაც ძალიან მოქმედებს და ძალიან მადლებს ამ ლაპარაკის დროს, მთელი ცხოვრება ეძებდა მამამისის ნეშტს, რომ იქნება ნახოთ. ისტორიაში ასეთი რაღაც არსად არ მომხდარა. პირველი საქართველოშია გენეტიკური გამოკვლევებით ნეშტის მიბარება ამდენ დახვრეტილებში 37 წლის